გამარჯობა. ჩვენ წეთ ახალ პროექტს, რომლის თავი მიზანიც არის გაგაცნოთ საქართველოს დაცული ტერიტორიები, ადგილები სადაც თქვენ შეგიძლიათ შესანიშნავად გაატაროთ შაბათკვირა და მინიმალური დანახარჯებით დაისვენოთ მაქსიმალურად. დღეს ჩვენ მივდივართ ქობულეთის ნაკრძალში, საიდანაც გადავალთ კინტრიში. ეს არის ორი შესანიშნავი ძალიან მაგარი ადგილი, სადაც ჩვენ გავატარებთ ორ დღეს და იმის გამო რომ ნახევარ საათის განმავლობაში მარტო მე არ ვიყო გამოჩხერილი კამერაში, მეგზურობას გამიწერს სახიობი ტელეწამყვანი, ჩემი კარგი მეგობარი ბანო თარხნიშვილი. ბანო, რომელიც მეგონი არაზრს არ ყოფილა ჩემნაირად ნაგზალებში და რა ვიცი, საბეჭდილებები იქნება ალბათ. კარგი, რას ფიქრობ? არ წავედი. წავედით. მანქანა აღარ არის, წავედით და უძარით. ზუქი ზოგადად ასოცირდება სურამთან, ასე რომ ჩვენ რომ სურამში და მოდი ჭამოთ კარგი, ცხელი, ტკბილი ნაზუქი თონიდან ამოღებული, ჰა? რა არის ნაზუქი? ორი ლარი. ორი? ორი? ორი ლარი. ძალიან კარგი. გვინდა ერთი ეს, ერთი ის. აურასუნია. თქვენ რამდენი ხანია რაც საცხობთ ეს პურს? 15 წელი. 15 წელი, 15 წელი. პირველი მეკარგი. მეგონი აღარ გამოვიცანით რომ სწორედ თქვენთან მოვიდა 15 წლის პრაქტიკა. დენიერა. სამი ლარი ხო? 2-3 აგრინებეთ. უღმესი მადლობა, კარგად ზანდებოდით. წარმატებით თქვენს ბიზნესს. ჩვენ კი წავედით ტიკიტკები და მომეცი. მართლა კაი. მადლობა. მართლა ძალიან მაგარია, ცხელია, წავედით. ესე გაუნაგდეთ გზა. ჭამაჭამით. თმაა, დიდი მოგვიდა, რა წაუძინებ კიდევაც. დამა. მაგრამ იმის გამო რომ მანქანაში ძალიან ბევრი აპარატურა გვიდევს, მე ვიყავ საბარგულში. მოგძანეთ თქვენი აპარტამენტები? შეხედეთ რა დროშია. ხომ კარგად მოვიდეთ? გავიდეთ ბულეთისგან. აბა. წევია. და ამ ლესელიძის ქუჩა ქობულეთში ადვილი საპოვნელია. ნაგრძალის ადმინისტრაცია ვიზიტორთა ცენტრშია. 360 კილომეტრი თბილისიდან გავიარეთ, რამდენიმე საათი ვიმგზავრეთ საკმაოდ ისეთ ციცხეში, აჭკარად დასაბრუნებული ვართ და მოვედით ლესელიძის 4-ში, სადაც არის ვიზიტორთა ცენტრი, საკმაოდ კომფორტული და სუფთა. და მე გავიქცევი ნომრებს და უზვერა ორცებ პროებით. უზვერავი წავიდა სასტუმროში და მეც ცოტა ხანში ავყვები, რომ ზურგშანდას დავაგდებ და ცოტათი მოუწესრიგდებით და ეგრევე წავალთ კობლეთის ნაგრძალში ტორფნარზე სასეირნოთ. და ერთად დავამთვალიეროთ ეს შესანიშნავი ლამაზი ადგილი. წავედით ზევით. და აი, აქ ვართ, მოდით. ესე იგი იმის გამო, რომ ჩვენ გვინდათ გაჩვენოთ თუ როგორ შეიძლება მინიმალური დანახარჯებით შეიძლება სიამოვნება მიიღოთ, დაუშვათ მოგზაურობით. აი ესეთი სასტუმროა, არაჩვეულებრივი, სულ რაღაც 50 ლარი ღირს საწოლი, რაც თავარია. ხილათ ის შოკირებულია ჩვენი ოპერატორი და კინაღამ წაიქცა ჩვენი რიხედი კონდიციონერი. რას თავარია ბიჭო, რას თავარია? ხო, აბაზანა. ხო და კიდე წყავ. წყავ. და სანამ შევმინდა ერთ პატარა რაღაცა თქვა რომ აქვე შეგიძლიათ იქირაო თხილამურები, ანუ თხილამურები გაგიკვირდება ზღვაზე, მაგრამ ეს არის სპეციალური თხილამურები, რომელიც ისპანის ტორფნარში სასიარულოდ დაგჭირდებათ, ეს ასე ვთქვათ. თხილამურები იმისთვის არ არის რომ შენ არ ჩაიძირო, იმისთვის არის რომ ტორფნარი უბრალოდ არ დააზიანდე. სამი დღე შეიძლება. მე ხა ჩავიძირები იმას. ვინმე თარხნიშვილი რომ არ გადავიდეს იმებით. გარემოხურე გემო გამოდის თუ. ტორფნარამდე 6 კილომეტრია. სურგჩანთები ოთახებში დავტოვეთ. ამ ადგილების დათვალიერებას 2 საათზე მეტი არ სჭირდება, მაგრამ ზედმეტი ტვირთის დარებასაც აზრი არ აქვს. კომფორტისთვის უბრალოდ თავისუფლად უნდა გეცვათ. აუცილებელ ატრიბუტიკას კი იქვე, რეინჯერები მოგცემენ. ანუ ეს არის აუცილებელი, ტორფში რომ გახვიდე, ხო? იმიტომ რომ ამის გარეშე. ეს თუ არ გაქვს ხავსაც ვერ მოეჭიდები გაჭირებული. აი ეს არის თხილამურები წაღრულ აპარატოს. ტორფნარზე სასიარულო თხილამურები ზემოაჭარაში მზადდება. მისი დაქირავება ტურისტს 2 ლარი დაუჭდება. ვანოს გაუმართლა შორტები წამოვიდა. მომიწეს აკეცვა. მე პატარა კაცი ვარ, პატარა თხილამურის მეყოფა. ერთი დიგინე პატარა.
ერთადერთი რაშიც მე და ვანო შევწდით, ნაჭრის ფეხსაცმლის ჩაცმა იყო. ტორფნარზე სასიარულოდ უფრო წყალგაუმტარი ფეხსაცმელია მოსახერხებელი. ხა იდეაში ჩდება კითხვა, რა უნდა მოუნდეს ტურისტ ტორფნარში სეირნობა. უბრალოდ საინტერესოა, კაი, როდესაც 3000 წელს რაღაცაზე დადიხარ. შვედიერი. და მითუმეტეს როდესაც ერთი დღე გაქვს კინტრიში წასვლამდე, რა უნდა გააკეთო აქ საღამოს? გამხლი ერთ საათი უბრალოდ. თარაი ბატონმა გითხრა. ისტორიულ მიწაზე იბოდიალებ. ბატონმა გითხრა, რომ აქ ფეხში შველმა თუ გაიარე, გეგონება ხალიჩაზე დადიხარო, ასე თქვა და აი ეს არის მამული. ხო. ტორფნარის ქვეშ 3000 წლის ნასახლარებია. ზედაფენა დაახლოებით 1500-1700 წელს ითვლის. ამ ადგილს მეცნიერები დედამიწის თირკმელებსაც უძახიან. ყველაზე მეტად ქობულეთის ნაკრძალით მეცნიერები ინტერესდებიან. აქ ისეთი მცენარეები იზრდება, რომლებსაც სხვაგან ვერ ცნახავთ. წაი ჩამოვიდა ტურისტი. და ჩამოდიან კიდევაც და ხშირად მოდიან ხოლმე. რა აინტერესებთ აქ, ანუ რა არის აქ საინტერესო ტურისტის? ძირითადად აინტერესებთ ხავსი, აინტერესებთ უფრო. და ის მცენარეები, რომლებიც აქ არის. ანუ რა მცენარეები? ისეთი მცენარეები არიან, რომლებიც ჩრდილოეთში არის და მეცნიერები აგულებული არიან თუ საისინან შემორჩა ისევ აქ. ანუ ეს მცენარეები იზრდება მარტო ჩვენთან და სადღაც კონკრეტულ სხვა ადგილას ჩრდილოეთში. სამყინვარების დროინდელი მცენარეები აქ შემორჩენილი. აა, რომლები მაგალითად? აგერის, ეს არის იელი. იელი. პანტოშკერია აგერ ეს. აა, ისლის ეს ჩრდილოეთისა. ანუ ეს ყველაფერი არის დაცული ამის მოწყოდა ხელისხმება. არ შეიძლება აქ. და თქვენ ჰერბარიუმს აღებაც არ შეიძლება უნებორდ. აი, ეს არის ძალიან მაგარი სცენარი, რომელიც ჭამს მწერს. როგორ არ მინდა მწერი ვიყო. ბევრს ეს ადგილი ჭაობი ჰქონია. ეს ასე არ არის. ტორფნარსა და ჭაობს შორის დიდი განსხვავებაა, თუმცა იმით რომ აქ კოღო არ არის. ტორფნარი წვიმით იკვებება, ამიტომ აქ ყველაფერი სუფთა და უსაფრთხოა. ძალიან ბევრს გაუჩნდება კითხვა, რისთვისაა საჭირო ამხელა ტორფნარი. ეს პირველ რიგში საჭიროა ეკოლოგიისთვის ამ უზარმაზარი ტორფნარით, რომელიც გაჭიმულია 700 მეტ ჰექტარზე, იწმინდება ჰაერი პირველ რიგში. მეორეც კიდე ეს არის იმდენად სუფთა, რომ აი ეს წყალი ჩვეულებრივად შეგიძლიათ დალიოთ. დავალეთ ჭიანჭველა არ ჩაყვეთ. ავისფერია ხო, უნდა მიწა მოყვება, მაგრამ აბსოლუტურად უსაფრთხოა ეს და თუნდაც აი ეს ხავსი. აი შეგიძლიათ შეჭამოთ. აი ფეანგოთ. რატომ უნდა ჭამოთ მაგას ვერ გეტყვით, ა? ოფის დემონსტრირებს ვაკეთებ, იმიტომ რომ ყველაფერი არის აბსოლუტურად უსაფრთხო. დავიდეთ გავაგრძელოთ გზა, ნახოთ კიდევ ეს შესანიშნული ლამაზი ადგილი. იო! გაგიმარჯოს. რაღაცნაირი გემოკია. ხო, მარა კაია. სუფთა. ამ ადგილს დაჭაობებისგან ტორფი იცავს. ჰაერი სუფთაა და სხვათაშორის საკმაოდ კარგია მათთვის, ვისაც ფილტვები აწუხებს. ამ ადგილს ეძახიან თირკმელებს, ხო? და რა რატო, რის გამო? ანუ რაც დედამიწის თირკველი, რაც ამ ტორფნარზე ხო, რის გამო? ნუ ავტორს ვიღეთ, ესე იგი ეკოსისტემა დაზიან დაიღრმევა ამის აღებით. დაჭაობდება ადგილი და ეს გარკვეულწილად დამოგებრობის, რომ დედამიწის სიმხურვალეს არეგულირებს ტორფნარები. ეხლა მთლიანად ეს ტორფნარი არის 700 მეტ ჰექტარზე, მაგრამ ნაკრძალს ეკუთვნის 333 ჰექტარი. 233. 233. დანარჩენი რატო არა იქ უკვე დანარჩენი აყვეთილი იქ ადამიანის ხელი შეეხლა შეეხო არხებია გაჭრილი და დაზიანებული არის ანუ აქ ყველაფერი ველურია ხელშეუხებელი აქ ველური ისეთი რბილია გეგონება ლოგინია წამოწოლა მოგინდება კაც ნახე ლოგინია რა ტორფნარის დათვალიერებას მორჩით, მაგრამ გზავრობის შემდეგ ეს ცოტა დამღლელიც აღმოჩნდა. ქობულეთის ნაკრძალში კარავს ვერ გაშლით. მიზეზების ახსნას არ დავიწყებ, უბრალოდ აქ ყველაფერი სველია და წყალზე დგას. ეს ბავშვობაში ვიეტნამზე უყურებდი ფილმს. ეჭდა ბეჭდილება დავჭა. ჭაობში, თხივამურებით. მაგრამ შთაბეჭდილება პირველი თვისის მივიღე. ცოტა დავიღალე. აქ უკვე მოვითავეთ. ქობულეთის ტორფნარში. და წავიდეთ, დავბრუნდეთ ვიზიტორთა ცენტრში. სადაც დავისვენებთ უკვე მოვალთ
აზრზე როგორც იტყვიან და ჰა ხვალ მიდივარ კინტრიში. კინტრის? სამოს დავლეთ ლუდი. ლუდი აია. დალევამდე ძალების ახსადგენად ყველაზე კარგი საშუალება აბაზანაა. აბაზანაში კი კარგი აკუსტიკაა. აცმია! გასაგებია ჩვენ დღევანდელი დილის გეგმა არის წავიდეთ კინტრიში, სამ კინტრიში. მანამდე ბაზარში ვარ წასასვლელი. ხო, სამ კინტრიში წავიდეთ, წავიდეთ ბაზარში, ასე რაც შევიძინეთ, რომ საღამოს თუ ღამე ჩვენ იქნება პიკნიკი, ეგრე პიკნიკი. თუ გადავრჩით ამ დილას, ბანდო რამე კერც მომზადებს და მე შემდეგ ისე ვიზავთ იმას. ეს თქვი დალევა. კარგი. ასკონ საღამოს, მაგრამ მანამდე მარტო შესანიშნავი ამიდია ძალიან არცხელა. და როგორც ხეს ეს ძალიან кайია ის რომ დავიდნენ ფერულბო დიალოგ კინტრიში. მიდი შენ ეს დალია. ნახავთ უძველეს ხიდებს, დალია მე ვილაპარაკებ უძველეს ხიდებს, რაღაც ჩანჩქერებს, ძალიან ულამაზეს, ძალიან მაგარი ბუნებაა და ამას ყველაფერს ჩვენ სულ ცოტა ხანში ვნახავთ. ჰა? როგორ ხარ? გამოსაცხდი? ცოტა ხანში გავალთ ბაზარში. ქობულეთის ბაზარი ვიზიტორთა ცენტრიდან დაახლოებით 1 კილომეტრშია. ვანო საღამოს პიკნიკისთვის უნდა მოემზადოს. ვიზიტორთა ცენტრიდან დაახლოებით 1 კილომეტრში არის თავისუფლების ქუჩა. 20 ნომერში არის სავაჭრო ცენტრი, იგივე ბაზარი. და ახლა ჩვენ შევოთ, ვიყიდით აი მინიმალურ რაღაცებს, იმის რომ საღამო. ორცი ხალხი რაღაცა. ხო, უნდა ახლა ვაპირო კინტრიში. ახლა ჯოს. აი ესეთი ეთი მოსულა ხალხი. და აკეთეს საჭიანი მარშრუტკა მაგარია ძალიან. და შევოდა ვიყიდით რაღაცას, არც ხორცს, კარტოფილს რაღაცას საღამოს ვანო დაამზადეს, ვანო არ გაჭყლიტონ. ხელს გართვენ, მაგრამ ჭყლიტავენ კიდევაც. დავით. შევიდით ბაზარში. ხალხი რაღაც კარტოფილი რაღაც? ვარი. ერთი კილო ჩოვლებრივი საშუალო ვილი. ხო, ვილი. ყველაფერი ეს ერთად ახლა რაც ვიყიდეთ, ხო, ნუღინო არ გოყიდია, ჯერ მარტო დაჟდა. 90-ის 2-დან 16-ი. შესანიშნავი ფასია იმისთვის, რომ საღამო გემრიელად კარგად გაატარო. საპიკნიკი ადგილზე კი. ქალაქ ქობულეთიდან სოფელ ქობულეთისკენ დავიძარით. რეკლამის შემდეგ. ვანო ბუჩქებში. ვანო ცხენზე. ცხენი ვანოს ქვეშ. ვანო ამზადებს. ქობულეთიდან კინტრიშამდე გზას ვერანაირად ვერ ასდებით. მინიშნებები აბსოლუტურად ყველა გადასახოთანაა. დაცულ ტერიტორიამდე 100 მეტრში აქაურობის პირველ ღირსშესანიშნაობას დაინახავთ. მოგვიდეთ 25 კილომეტრი ვიარეთ ქობულეთიდან აქამდე კინტრიშის ნაკრძალამდე. ულამაზესი ადგილია, ალბათ ამას ხედებითაც მიხვდით, რაც განახეთ და ეს ხიდი არის პირველივე რაც შეხვდებათ აქ. შესასვლელში არის ეს შესანიშნავი ხიდი, ულამაზესი უძველესი მე-12 საუკუნეში აგებული ცხემოვანის ხიდი, რომელიც გადადის მდინარე კინტრიშზე. სწორედ ეს მდინარე გახლავთ მთავარი არტერია ამ ნაკრძალის. გასწორია არაჩვეულებრივი სილამაზე აქაურობა და აქვე ზუსტად 100 მეტრში არის სასტუმრო, სადაც შეგვიძლია დავბინავდეთ, უბრალოდ დავლაგდეთ. და გზაში კიდე სასწაულები ველოდება, ანუ სილამაზე ასკარად, აი ყველაფერი ძალიან მაგარი იქნება და მე მგონი დრო აღარ უნდა დაყარგო და წავიდეთ. ხო, თან უკვე მანქანაც არ უხვ წაზრი აღარ აქვს, უკვე ფეხით გავყობი ცოტას. წავედი იქით. აი.
ავიდა. მოკლედ მოვედით უკვე ვიზიტორთა ცენტრში, შესანიშნავი კოტეჯი. ორი ნომერია, ერთი არის 4 ადგილიანი, ერთი არის 2 ადგილიანი, რა თქმა უნდა, აქ ცხოვრობენ რეინჯერებიც, ის ხალხი, ვინც ამ ყველაფერს უყურებს. მოდი მე კარმიდან ეს დავათვალიერე თქვენ? დავათვალიერე, მე კიდე შეიძლება დაგათვალიერებით. ეხლა ჩვენ ვართ ამ შესანიშნავ ვიზიტორთა სახლში, პატარა, ისეთი მოყუჩებულ ადგილზე, ჩამდგარი საკმაოდ მოსახერხებელი. ვიზიტორთა სახლი, ეხლა მე ვარ სამზარეულოში, აქ ყველაფერია, აი პატარა ტელევიზორი, მაცივარი. გაზ ქურა, არ ვიცი, ნომერი. სხვაშორის აქ დარჩენა დაგიჯდებათ ერთი ადამიანი ღირს 15 ლარი. თუ გინდათ რომ დარჩეთ ნომერში. გამოიწვნეთ ტაშკენტ არ არის ძვირი. წავა თავიდით ზევით, ამას მეორე სართულიც აქვს. და იქაც არის ერთი ოთახი 4 ადგილიანი, წავიდით. ესეც მეორე სართული, აქ ერთი პატარა ოთახია 4 ადგილიანი. აქ თუ დარჩებით მარტო ღამე ძილის თუ შემოხვალთ, მაგრამ არის თეთრეული, ყველაფერი აბსოლუტურად. მოკლედ რაც გინდათ. აქ ძალიან დიდი კომფორტი არავის არ ჭირდება. აქ ძირითადად მოიბოდიოთ გარეთ. ხა გავიდეთ გარეთ, ნახოთ კიდე ვრა სერვის გთავაზობს კენტრიშის ნაკრძალი. ჩავიდეთ ქვევით. იქ რაღაც ორი ცხენი დავინახ, მე მგონი ცხენებითაც გავსეირნებთ. ესე იგი, იმ შემთხვევაში თუ დავუშვათ ვიზიტორთა ცენტრში, ანუ სასტუმროში ადგილი არ არის, ან უბრალოდ რაღაც ბუნებაში გინდათ ყოფნა, შეგიძლიათ იქ ირაოთ კარავი, ანუ შეგიძლიათ თქვენი წამოიღოთ, მაგრამ თუ დავუშვათ ტარება გამძიმილთ ან რაღაცა, აქვე იქ ირაოთ 5 ლარის კარავი, ადგილიც 5 ლარიდან სულ რაღაც 10 ლარი დაგიჯდებათ, ეს არაჩვეულებრივი ამ არაჩვეულებრივი ბუნებაში ყოფნა ძალიან კარგია. რა ვიცი, აი გაგიჟებული ვარ ისე მომწონს. აქ ცოტა ხანი ჩამოჯდები და დავისვენებ. ბევრი ვიარეთ, მაგრამ საინტერესო შტაბეჭდილებები მივიღეთ. ეხა გიორგის შემოგვიერთდება და მოვიფიქრებთ დანარჩენ გეგმას. ცხენები. კინტრიშის დაცული ტერიტორიების საერთო ფართობია 13,893 ჰექტარი. ბუნებრივია, ორ დღეში ამხელა ტერიტორიას ვერანაირად ვერ დაათვალიერებთ. ამიტომ რეინჯერები მშვენიერ გამოსავალს გთავაზობენ. ცხენი. ვანოს დებიუტი აქვს ცხენზე პირველად ზის. ანუ ცოტა წყნარი ცხენის შეურჩიეს ვანოს შედარებით. ეს შედარებით ჭირვეულია, მაგრამ არანაირი რისკი, იმიტომ რომ თუ ვიცი იო, ნახე, ცხენს ვაჭენებ, გიო. მოკლედ, ანუ აქ არის შესანიშნავი სერვისი, ცხენი შეგლია მოიარო მთელი ეს ნაკრძალი, რაც დაგიჯდებათ დღეში 45 ლარი. არც დაიღლებით. რაც თავარია, ბოდიში გაწყვეტინებ, გიო, აქ მე მაგალითად ცხენზე ჯდომა არ ვიცი, ისეთი ცხენებია დამჯერი გაწვრთნილი, რომ შეგიძლია დავუშვათ ჩემნაირმა ადამიანმა იჯირითოს ცხენზე, იჯირითოს ცოტა. ეხა ეს ჯირითოს ქონია. ია, ტიგადა, ტიგადა, ტიგადა. ეს იყო ანოსთვის პირველი ცხენი. ცხენისთვის კი ეს იყო პირველი თარხიშვილი. ვანო ბედნიერია. ისოთა ცხენო პირველი ხარ ჩემთვის და ნუ იქნები უხეში, წადი. გამოდი ჯიბუტი. მიდი. ბრძოლის ღიჟინა შემოზვა, ბრძოლის ღიჟინა მოგვესმა. აშია ჩუკი, აშია ჩუკი. სიჩუმე, ერთ-ერთი ვანო ტვინი შეჭამა. ჩვენ დღეს კიდევ ბევრი რამე დაგვრჩა გასაკეთებელი, უნდა დაუჭიროთ. ცხენი კი არ დაგვრჩა. ფეხები მაგ იმასავით. შემდეგ გავაკეთოთ პიკნიკი და რა თქმა უნდა ეს თევზი შევჭამოთ. ამ ყველაფერს ვანო აიღებს თავის თავზე, როგორც დღევანდელი საღამოს შევზარეული, მაგრამ მანამდე კიდევ დავათვალიეროთ ეს ნაკრძალი. სათევზეო ადგილი სასტუმროსთან ახლოსაა, ამიტომ ვანომ თევზი დაჭერა საღამოსთვის გადაიტანა. მანამდე რეინჯერს კინტრიშის ნაკრძალის ყველაზე ძველი ხის, უთხოვარი სანახავად გავყევით. აქ უამრავი ეგზოტიკური მცენარე იზრდება. ტურისტები ხშირად სწორედ ამ მცენარეების დასათვალიერებლად ჩამოდიან. რეინჯერები ნაკრძალში 24 საათის განმავლობაში მორიგეობენ. შესაბამისად, ტურისტების უსაფრთხოებაც მათზეა დამოკიდებული. ტურისტებს ჩვენ თავაზობთ უსაფრთხოების წესებს. ანუ არის ტურისტის ჯგუფი, რომელსაც ჭირდება ეს რეინჯერის დახმარება და არის უმეტეს შემთხვევაში, ნუ არანაირი რეინჯერის დახმარება. თვითნებურად გადაადგილდება და ის დანიშნულების ადგილზე მიდის. თუ სურველი არის რაღაც შემთხვევაში, ჩვენ ვაყოლებთ რეინჯერს და დანიშნულების პუნქტამდე მიყვება ან უსაფრთხოების მხრივ. უთხოვარის ხეების სანახავად რეინჯერი ჩვენს გამოყვა. ხეები შემაღლებულზე დგას, გზაც გასაკაფი იყო. ეს უთხოვარი არის და მინიმუმ 300 წლის, როგორც თქვენსა. თან არის ძალიან დიდი. ავიდეთ ნახოთ, ეხა გზაც ცეტყობ დიდი ხანი არავინ არ მოსულა, იმით რომ გზას გვიკალა რეინჯერი, ყველაფერი მაგრაც უბრავს. ტალახი. ეს ველი ბალახი.
გზაზე უამრავი ჭინჭარია, ამიტომ მოკლე შარულებს აქ ცოტა მოერიდეთ, მაგრამ ყველაზე რთული აქ თავის დაცვა მწერებისგან აღმოჩნდა. ხანდახან კი ძირსაც ჯობია დაიხედოთ. ბუნება თუ გიყვარს, წერებიც უნდა აიტანო. ჰა? ბუნება თუ გიყვარს, წერებიც უნდა აიტანო. უშვენი. 300 წლის ხეების გარშემო უამრავი გვიმრა ამოსული. თვითონ უთხოვარზეც წიწვიანი ხეა შემოხვეული. რენჯერები ყველაფერს ასევეტოვებენ იმის გამო, რომ ბუნებრივი ბარ დაუკარგონ გარემოს. გორაკიდან დაბლა დავეშვით. დავით. ძალიან უცნაური აქ, როგორც გითხრეს, ძალიან ბევრი ფრინველი და ცხოველი ბინადრობს. პოზიციის ტაცებელი ხო? ტაცებელი, მაგრამ ვერც ტაცებელი ნახე, ვერც ესე ვერც ისე. ისიც გამომატანეს. ამონაწერი. რა ცხოველია? ფრინველები. ფრინველი. ანჩა ჩიბუხა. რა? ჩიბუხა. მინდრის ძელქორი. ვერც ეწევა ეგეთ რა? ძელქორი. მელოტა, მეუბნები. აქ ყოფილა გიორგის. და კიდე რაღაც ალკუნი და შენც ხარ ხოლმე შურს. აბა მე. იხვინჯა. იხვინჯა. ო და ფესტ მე გამინახია. ჩამომწევი მაგ თელის სია, მაგრამ ჩიბუხას ფილტვებზე აქ პრობლემა ეტო. კოშინი დაფრინავს. ნელ-ნელა სასტუმროსკენ დავეშვით. გზაში დედათა მონასტერში შევიარეთ, სადაც უძველესი ქვევრებია აღმოჩენილი. აკაურობის დათვალიერება ნებისმიერ ტურისტს შეუძლია მთავარი არიხმაუროთ. მეგზურობასაც მონასტრის დედები გაგიწევენ. რისი დათვალიერებაც კინტრიში ერთ დღეში შეიძლება და თითქმის ყველაფერი ვნახეთ. ახლა უკვე ვანოს, ანკესის და თევზის დრო დადგა. ყველაფერი კომენტარის გარეშე. აი სიღმეში? აბა იქ მეწდი. ფოცხალში? კი. თევზის ჭამა ჩაიშალა. იო, მე მაგარი მე თევზზე გამოვდექი. ნუ ესეც ხდება ხოლმე, თქვენ თუ ჩემზე უფრო კარგი მე თევზზე ხართ, შანსი დიდია რომ დაიჭიროთ. ნუ მე არ გამიმართლა, იმიტომ რომ ცხოვრებაში არ დამიჭერია თევზი. ნელ-ნელა ბნელდება. ვანუმ ქობულეთში ნაყიდი პროდუქტები გარეთ გამოზიდა და რაღაცას გვირდება. ესე ეს არის მარტივი, ესეც საველე პირობებში მოსამზადებელი კერძი, ძალიან მარტივი, ძალიან ნოყიერი. და რა ვიცი, გემრიელი მე ზოგადად სახში ვაკეთებ ხოლმე ამას. უფრო ისე ცივილურ ფორმებში, მაგრამ ეს რაღაცა თავისი ხიბლი აქვს ესეთ ტყეში და ანაც ხო არ გამიცვლიდი? კი, გაგიცვლიდი. რომ გასათლელად ეს არის ძალიან ისეთი. აბა, მოხერხებელი. ხორცი, კარტოფილი, ხახვი, მარილი, პილპილი და ღვინო. ეს ყველაფერი რაც შეიძლება მალე უნდა მომზადდეს, იმიტომ რომ ხამდება. წამზომი ისევ ჩაერთო. ორი დღე ხარ და დადიხარ აქეთ კი დავუდიალობ ხან ერთ აგზალში ხან მეორეში. მოგეწონა? აი, რავი, როგორ გითხრა, ძალიან შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. ზოგადად ვისაც ოდნავ მაინც ხიბლავს ბუნება, ტყე, მდინარე, ანუ რა ვიცი, ეს ხო. ესეთი სახით შესაძლებელია, რომ დრო გაატარო დავუშვათ შაბათკვირას და რაც მთავარია, როგორც ნახეთ, მინიმალურ დროში, მინიმალური დანახარჯებით. და მინიმალურ დროში, იმიტომ ორი დღე ყოფნის რომ ნახო რაღაც ძალიან ცოტა რაღაცა. თუ წამოხო 3-4 დღე გასაერები იქნება. რა? თევზი ვერ გადავიტანება, აი მაგრად მინდოდა. თევზის ჭერა ვიცი, ძალიან მაგრა. ეს მზად არის უკვე, ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ, ჩავიტანოთ და ასე გავგრძელოთ ჩვენი საქმე. ჰა? ჩავიდეთ, ქვევიდეთ, ნახოთ რას რითი გველდებიან რეინჯერები. ჩვენ ჩავიტანთ ჩვენ რაღაც ვანოს გაკეთებულ კერს.
რეინჯერები ველოდებიან თავის დამზადებული რაღაცებით. ჩავედით ქვევით, წავედით. წავედით. რეინჯერები საპიკნიკე ადგილზე გველოდებოდნენ. გველოდებოდნენ საკმაოდ დიდხანს, ამიტომ ვანოს ხელში ცხელი ქვებით უკვე ეჭვის თვალით უყურებდნენ. ვანოს ნამოქმედარი რაღაც არ ვიცით რა არის. აცმირად ვიცი რა არის, ასე რომ მაგდამეც გასინჯა. ერთადერთი განათების საზის სინათლის წყარო იყო მანქანის ფარები. თუ მოგეწონათ კარტოფილი მეგავთალე. უბრალოდ მოვიარეთ გობლეთის ნაკრძალი, მოვიარეთ კინტრიში და როგორც ყოველი საღამო თავდება დაცულ ტერიტორიებში, საღამო ყოველთვის თავდება ჭამით და რა თქმა უნდა დალევით. მე ახლა გეტყვით აქ სიტყვას ნახვამდის, ეს იმას ნიშნავს, რომ ერთმანეთ შეხვდებით ზუსტად ერთი კვირის შემდეგ სხვა დაცული ტერიტორიიდან და რა თქმა უნდა ჩემთან ერთად უკვე იქნება სხვა სტუმარი, სხვა ცნობილი სახე ვანოს მაგივრაც და მოგვიწევს სხვა რაღაცის შეჭმა, ასე რომ ნახვამდის, კარგად, მომავალ შეხვედრამდე.